Finance Ministry დღეს პარლამენტის კომიტეტებს დაესწრება კახა ბაინდურაშვილი მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარდგენილ სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე, ასევე 2011-2014 წლებისათვის ქვეყნის ძირითადი მონაცემების და მიმართულებების შესახებ მოხსენებებს გააკეთებს. ბაინდურაშვილი პარლამენტარებს ბიუჯეტის პროექტის ევროპასთან ინტეგრაციის და უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებთან ურთიერთობების კომიტეტის, თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის, იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტებს, ასევე რეგიონ პოლიტიკის თვითმმართველობის და მაღალმთიანი რეგიონების კომიტეტის აგრარულ საკითხთა, დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის და გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე გააცნობს. 8 ნოემბერს ბიუროს სხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაგრაძემ კომიტეტის თავმჯდომარეებს მოუწოდა 2011 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა დროულად დაიწყონ, რომ 15 ნოემბრამდე შენიშნების დამუშავება და მთავრობისთვის უკან გაგზავნა მოესწროს.